ერთხელ კომაროვის 199 საჯარო სკოლის მოსწავლეებმა უცნაური ექსპერიმენტი წამოიწყეს. ყოველ დღეს 1 წლის განმავლობაში ვაჟა ფშაველას გამზირზე გელოვანის სკვერში არსებულ მარშალ გელოვანის ბიუსტის ჩრდილს აკვირდებოდნენ. შედეგად 1 წლის შემდეგ ანალემა მიიღეს. ფოტოფიდის ერთ კადრზე კვირაში ერთხელ დაახლოებით 8-10 დღეღამის ინტერვალით დღის ერთსა და იმავე დროს მთელი წლის განმავლობაში გადაღებულ მზის სურათს ანალემა ეწოდება და ის შეუიარაღებელი თვალისთვის მიუწვდომელია. მსგავსიც და საქართველოში პირველად განხორციელდა. ექსპერიმენტის ერთ-ერთი აქტიური მონაწილე ნინო ტაბაღუა იყო, კომაროვის სკოლის მე-12 კლასის მოსწავლე. იყო საკმაოდ დიდი სიახლე ქართულ სივრცეში, რადგან თვითონ ეს პროექტი ეხებოდა ასტრონომიას. ასტრონომია კი თანამედროვე ჟამს საკმაოდ არა აქტუალურია საქართველოში, აღარ ისწავლება. თუ წინა თქვათ იყო ცალკე საგნად ისწავლებოდა, ეხლა არ არის მასე. ამიტომ ეს იყო რაღაც ესე რომ თქვათ ახლის შემოტანა და ამასთანავე გახსენება იმის, რომ ასტრონომია არის საკმაოდ აუცილებელი თანამედროვე ჟამს და უნდა ისწავლებოდეს სკოლებში. თავის მხრივ ანალემაც იყო სიახლე ასტრონომიული თვალსაზრისით, რადგან ანალემის ფოტოგრაფირება მანამდე არ იყო გაკეთებული საქართველოში, როგორც დედამიწაზე, ასევე ცის კაბადონზე. ჩვენ გავაკეთეთ ეს პირველად. ჩვენ გვინდოდა დავკვირებოდით მზის მოძრაობას წელიწადის განმავლობაში, მთელი წელიწადის განმავლობაში და რომელიმე საგნის ჩრდილს დავკვირებოდით ერთი და იგივე დროის განმავლობაში. ჩვენ ამისათვის გამოვიყენეთ გელოვანის სკვერში თვითონ გელოვანის ბიუსტი, ეს მოვიფიქრეთ ჩვენ ერთად ყველა და დავაკვირდით გელოვანის ბიუსტის ჩრდილს. ჩვენ დაკვირვება ვაწარმოეთ მთელი წელიწადის განმავლობაში ყოველი 8-10 დღის ინტერვალით და ჩრდილის მდებარეობას ვინიშნავდით ყოველ 12 საათზე. და ამის შემდეგ, როდესაც დამთავრდა ეს დაკვირვება მთელი წელიწადის განმავლობაში, შემდეგ ეს წერტილები შევერთ და მივიღეთ ეგრეთ წოდებული ანალემა დედამიწაზე. ეს არის წაგრძელებული რვიანის ფორმის საინტერესო გამოსახულება, რომლის მსგავსი გამოსახულების მიღება შეიძლება ცაზეც ფოტოაპარატით თუ გადავიღებთ ასეთ მდებარეობას მზისას. და რა თქმა უნდა ეს მე ჩემი აივნიდან გადავიღე და ისიც უნდა აღვნიშნოთ, რომ საქართველოში პირველად ჩვენ სკოლის მოსწავლეებმა ჩემი ხელმძღვანელობით გადაიღეს დედამიწაზე ანალემის სურათი და ასევე გადავიღეთ ანალემის სურათი ფოტოაპარატის საშუალებით. ნინო ტაბაღუა 1993 წელს დაიბადა. თავიდან 123 საჯარო სკოლაში სწავლობდა. შემდეგ კი 199 სკოლაში გადმოვიდა. კომაროვში ნინო მე-7 კლასიდან სწავლობს. ფიზიკასა და მათემატიკაში გამორჩეულს ხატვისა და მუსიკის ნიჭიც აქვს. წლების მანძილზე სკოლის რეიტინგში პირველ ადგილს არავის უთმობდა. 123 სკოლამ მომცა ძალიან დიდი განათლება. იმდენი განათლება, რაც საკმარისი იყო ჩამებარებინა კომაროვში, მომზადების გარეშე. 123 სკოლაში სწავლის დროს შევიძინე არაერთი მეგობარი და გავიცანი არაერთი არაჩვეულებრივი მასწავლებელი, რომელმაც ჩემს ცხოვრებაზე გარკვეულწილად დიდი შაბაშილება მოახდინა შემდგომ. ხოლო კომაროვის სკოლაში გადასვლით ჩემს ცხოვრებაში დაიწყო ახალი ეტაპი. ინიციატივა მართალი რომ გითხრათ ეკუთვნოდა ჩემს მშობლებს, დედას და თავიდან არც მქონდა ეს გააზრებული საკუთარ თავში რომ გადავსულიყავი თუ არა ფიზიკა-მათემატიკურ სკოლაში, რადგან თავიდანვე უფრო ჰუმანიტარული საგნებისკენ მქონდა მიდრეკილება, მიუხედავად იმისა, რომ მიყვარდა იგივე მათემატიკა და სხვა საგნები. თუმცა გადავდგი ეს ნაბიჯი და გადავედი კომაროვის სკოლაში და ნამდვილად არ შევცდი. პირიქით, ძალიან ბევრი მოვიგე. ნინო ტაბაღუა ჩვენ სკოლაში სწავლობს მე-7 კლასიდან. ბავშვობიდან გამორჩეული პიროვნება. დაჯილდოებული ყოველნაირი ნიჭით. რა ვიცი, ალბათ ღმერთმა მას ყველაფერი დააბერტყა, თუ რამე შეიძლებოდა რომ მიეცა ადამიანისათვის. გამორჩეული როგორც ფიზიკაში, ასევე მათემატიკაში. ნინო ტაბაღუა შემიძლია ვთქვა, რომ ერთ-ერთი წარმატებული მოსწავლეა სკოლაში. სკოლის რეიტინგში წლების განმავლობაში იყო პირველ ადგილზე. ეს ასეთი ადვილი არ არის მისაღწევად, განსაკუთრებით ჩვენ სკოლაში. არ დაუთმო პირველობა
ისეთ გამორჩეულ ნიჭით დაჯილდოებულ ახალგაზრდებს, როგორიც არის თქვათ ბიჭები, მათ მეტოქეობას უწევს ნინო შესანიშნავად. სკოლაში სწავლის პერიოდში კარგი მოწაფე რადგანაც იყო, მე გადავწყვიტე, რომ მაინც მოსინჯოს თავი. თავისით თუ ჩააბარებს და შეძლებს სწავლას, ისწავლოს მაგ სკოლაში, იმიტომ რომ მე თვითონ ფიზიკოსი ვარ განათლებით. ყოველგვარი ჩემი დახმარების გარეშე 123 სკოლა მისცა იმდენი, რომ ამბავს ჩემი დახმარება იქ არ დაჭიროებია. ჩარჩაბარებაში არც მერე სწავლის პერიოდში იქაც რა თქმა უნდა უკვე კარგი მასწავლებლები. მე ძალიან კმაყოფილი ვარ, როგორი შვილია, შრომის მოყარეა. ბავშვობიდან მე სხვა შრომის მოყარე რო იყო, არ იყოს მაგ სკოლას ვერ დაამთავრეს ადამიანი. ნინო ტაბაღუა წლების განმავლობაში რესპუბლიკურ ოლიმპიადებში აქტიურად მონაწილეობდა. ნიჭიერი მოსწავლე სასკოლო ღონისძიებებშიც აქტიურად არის ჩართული. კომაროვში სწავლისას მივხვდი, რომ ეს იყო უკვე სხვა ეტაპი. უკვე დავიწყე მონაწილეობის მიღება არაერთ პროექტში, ეს იყო ჩემთვის სიახლე საკონფერენციო თემებში, ასევე არაერთი საკონფერენციო თემა დავამუშავე და გავიტანე. კომაროვში გადმოსვლის პირველივე დღიდან ვიცნობ ნინო ტაბაღუას, პირველი ვინც გავიცანი იყო ნინო და 2 წელია რაც მისი მეგობარი ვარ. ძალიან კარგი ადამიანია, უზომოდ თბილია, მეგობრული, ამიტომაც დავმეგობრდით ალბათ და ბევრი საერთო ინტერესები გვაქვს ცხოვრებაში. ძალიან კეთილი ადამიანია, ჭკვიანია და ნიჭიერი და იცის თავისი ნიჭი, როგორ უნდა გამოიყენოს სწორად. კარგი მიმართულება აქვს აღებული ცხოვრებაში და რა ვიცი, ძალიან ნათელი ადამიანია და ყოველთვის გვერდში უდგას ყველას. მისი მეგობრობა ჩვენთვის ყველასთვის მისაბაძია. ნინოს ასევე აქვს კარგი შესაძლებლობები და უნარი იმისი, რომ სხვადასხვა პროექტებში მონაწილეობა მიიღოს და ჩვენს გვეხმარება იგი ამ უნარით და ჩვენს ვცდილობთ, რომ უფრო ვიყოთ წარმატებულები და ნინოს მსგავსი. მე და ნინო ერთმანეთს ვიცნობთ მე-7 კლასიდან, ორივე პირველი დღიდან ერთ მერხსევზე ვართ, ერთი კლასით მოვდივართ. რა ვიცი, 5 წელია უკვე ერთმანეთთან მეგობრობა გვაკავშირებს და მიუხედავად იმ თავის დატვირთული გრაფიკისა, რაც აქვს ამ პროექტების და ოლიმპიადების შედეგად, მაინც ახერხებს დრო გამონახოს მეგობრებისთვისაც. ერთობლივ პროექტებშიც მიგვიღია მონაწილეობა, სადაც იქ ავლენს უდავოდ ლიდერის თვისებებს. არის გუნდის წამყვანი, ხშირად გამოვყვანი ვართ ძალიან რთული სიტუაციებიდან, ამათ მე თქვა ვიქტორინა იქნება თუ შეჯიბრება. ნინოს გუნდურ ინტეგრირებულ პროექტებში აქვს მონაწილეობა მიღებული. განათლების სამინისტროს მიერ ორგანიზებულ კონკურსში კი პირველი ადგილი აიღო. ჩაღლარის ახალგაზრდა მეცნიერთა კონკურსშიც წარმატებას მიაღწია. ეს არის ინგლისური ენის სერტიფიკატი ჩაღლარის მიერ. ეს მუსიკალურ კონცერტში ფორტეპიანოზე შესრულებაში. კი ბატონო. ეს მივიღე მონაწილეობა ზოოლიმპიადაში. ეს ეჭვდება. ეს ზოოპარკში ტარდებოდა ადმინისტრაციის მიერ. იყო ბიოლოგია ზოოლოგიის კონკურსი იყო. ეს არის ფარმაცევტის სერტიფიკატი, რომელიც ავიღე შარშან. ნინო მიიღო მონაწილეობა პროექტში, რომელსაც ქვია ექსპერიმენტი. ასეთ პროექტებში ნინოსთან ერთად მუშაობდნენ სხვა მოსწავლეებიც. გუნდში საერთოდ არის 5 მოსწავლე და ერთ-ერთი გამორჩეული არის სწორედ ნინო ტაბაღუა. პროექტმა ექსპერიმენტმა და პროექტმა ანალემმა განათლების სამინისტროს კონკურსებში პირველი ადგილი დაიმსახურა. გარდა ამისა, ნინო მიიღო მონაწილეობა სხვადასხვა კონფერენციებში, როგორიც არის მაგალითად ჩაღლარის ახალგაზრდა მეცნიერთა კონკურსი და მან ამ კონკურსში წარმოადგინა კელვინის მწვეთარა, სადაც მან საკმაოდ დიდ წარმატებას მიაღწია. მონაწილეობას ღებულობდა წლების განმავლობაში როგორც სასკოლო, ასევე რესპუბლიკურ ოლიმპიადებში არის უამრავი პროექტის მონაწილე, როგორც ფიზიკა, მათემატიკაში, ასევე ჰუმანურ საგნებში, ქართულში წარმატებული აქვს სხვადასხვა ჯილდოები. ასევე თუ რაიმე ღონისძიება ჩატარებულა სკოლაში, ყველა ღონისძიების მონაწილეა. კლასში თუ რაიმე საჭიროა, ყველა ღონისძიებაში მონაწილეობა მიუღია. ძვირფასი მეგობარია. თანადგომა შეუძლია, გვერდში დგომა, როგორც თავიანთ თანატოლების მიმართ, ასევე ჩვენს მიმართ, პედაგოგებს. მე პირადად ის, როდესაც გვერდში მიდგას, აი ისეთი დახმარების გაწევა შეუძლია მას ჩემთვის, როგორც ჩემს თულ პიროვნებას და ისეთივე სანდო და საიმედო ადამიანია.
ნინოს მუსიკალური 7 წლედი აქვს დამთავრებული. მომავალში ხატწერის შესწავლას გეგმავს. ეკლესიაში მუდმივად დადის და რწმენა წარმატებაში ხშირად ეხმარება. ეკლესიაში შემსხურებაში საკმაოდ დიდი ადგილი უჭირავს, რომ თქვა, ეს არის დამსახურება როგორც მშობლების, რომელმაც თავიდანვე ჩამინერგეს ღვთისმსიყვარული და ამასთანავე ჩემი მამაოსი, რომელიც არის არაჩვეულებრივი პიროვნება. მეც ჩემი ცხოვრების ვცდილობ, რომ როგორღაც უფრო შევეცადო, რომ დაუახლოვდე ეკლესიას, რაღაც შევიმეცნო. ერთ-ერთი პროექტი, რომლის მიხედვითაც ნინო ტაბაღუამ ფილმი გადაიღო, ჩვენ ენა და ქუჩა იყო. სურათი ქართველმა მოსწავლეებმა ენის სიწმინდის დასაცავად შექმნეს. ეხებოდა ქართულ ენას როგორც სიწმინდეს და ეხებოდა მის დაცვას. მოგეხსენებათ თანამედროვე ეპოქაში საქართველოში არაერთი დარღვევა შეინიშნება და აპყატივცემულობა ქართული ენის მიმართ. და ჩვენ სწორედ ამიტომ გადავწყვეტით, რომ გადაგვეღო ფილმი ჩვენ ენა და ქუჩა. ამ სახელწოდებით ჩვენ გავედით ქუჩაში, ვიღებდით ქართული ენის დარღვევებს, რაც არის კანონმდებლობაში რეკლამის კანონის დარღვევა, რომ ქუჩებში არ არის ქართული წარწერები დაცულად გამოტანილი. ამასთანავე ამ პროექტს ჰქონდა ის დადებითი მხარეც, რომ ახალგაზრდები იმაში დაარწმუნა, რომ ქუჩა არ არის მხოლოდ თქვათ რაღაც სხვანაირი გართობის ადგილი, არამედ შეიძლება ქუჩაში გაკეთდეს ესეთი კარგი საქმეებიც, როგორიცაა თქვათ ფილმის გადაღება ესეთ მნიშვნელოვან თემას. მართალია ნინო ტაბაღუას ძალიან უყვარს ფიზიკა და მათემატიკა, მაგრამ ამ საგნებისადმი სიყვარულს მისთვის არ შეუშლია ხელი ყოფილიყო წარმატებული ჰუმანიტარულ საგნებში. განსაკუთრებით აღსანიშნავია მისი მონაწილეობა პროექტში ჩვენ ენა და ქუჩა. სხვათა შორის ფილმიც გადაიღო ჩვენ ენა და ქუჩა, სწორედ ასე ქვია. ნინო ტაბაღუა კომაროვის სკოლაში გამოცემულ ელექტრონულ ჟურნალ ურაპარაკსაც რედაქტორობდა, სადაც თავისი სკოლელების შემოქმედებას აქვეყნებდა. ნინოს რედაქტორობითვე გამოვიდა ასევე ელექტრონული ჟურნალი ურაკპარაკი. ეს ურაკპარაკი სულხან-საბას განმარტებით გახლავთ თეატრონი, საიდანაც უბნობენ. ეს სახელი თვითონ შეარჩია ძალიან ორიგინალური და აქ ამ ჟურნალში ის აქვეყნებდა კომაროველთა, შემოქმედ კომაროველთა ნახატებს, მოთხრობებს, ლექსებს. ასე რომ გამოდის ნინო მრავალმხრივი ნიჭით დაჯილდოებული ადამიანია. და ასევე არის ჩვენი სკოლის ინტელექტუალური თამაშობის ერთ-ერთი აქტიური მონაწილე. მე მგონი ღმერთმა დაანათლა მას მუდამ გამარჯვება. ნინო მომავალი ექიმია, უნდა რომ სამედიცინო უნივერსიტეტში ჩააბაროს. ამისთვის ერთი ნაბიჯი უკვე გადადგა. მთელი ზაფხული ფარმაცევტულ კურსებზე დადიოდა. ჯერ კიდევ 123 სკოლაში სწავლის პერიოდში დიაფიქსად მქონდა დასახული, რომ შესულიყავი სამედიცინო უნივერსიტეტში და ჩამეპარებინა. კომაროვში გადასვლის შემდეგ გარკვეულწილად ავირიე ერთი პერიოდი, იმიტომ რომ რაღაც აქცენტი იყო ფიზიკაზე, მათემატიკაზე, მიუხედავად იმისა, რომ სხვა საგნებისკენაც მქონდა მიდრეკილება. შემდგომ რაღაც პერიოდის მერე დავფიქრდი კარგად, შევაჯერე, იმიტომ რომ ბოლო წელია ვამთავრებ, ხომ და გადაწყვეტოს ადამიანმა სად მიდის. და ჩაბარებას აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა ადამიანის ცხოვრებაში, რაღაც ახალ ეტაპს იწყებ, ხომ? იგივე ახალი ეტაპია. იმიტომ რომ რა გზასაც აირჩევ, შემდეგ მთელი ცხოვრება უნდა მიყვე იმ რაღაც პროფესიას. რა თქმა უნდა არის იმის საშუალებაც, რომ სხვა პარალელურად განავითარო, სხვა მიმდინარეობაც. და გადავწყვიტე მე, ჩემი დიდი სურვილია, რომ ჩავაბარო სამედიცინო უნივერსიტეტში, სახელმწიფო სამედიცინო უნივერსიტეტში, სამკურნალო ფაკულტეტზე. შარშან მე დავიწყე სიარული ფარმაცევტულ კურსებზე, სადაც მივიღე ის საბაზისო ცოდნა, რაც ჭირდება ფარმაცევტს, იმიტომ რომ თავიდან ვფიქრობდი, რომ ფარმაცევტულზე ჩამებარებინა. ძალიან დიდი დამსახურებაა ჩემი ლექტორის, ვინც მასწავლიდა ფარმაკოლოგიას, რომ მე შემდგომ ავირჩიე, არ გადაუხვიე ჩემ გზას და ვირჩევ, კიდევ ერთხელ უნდა ვთქვა, რომ სამედიცინოზე ვაპირებ ჩაბარებას. ადამიანი მთელი ცხოვრება უნდა აგროვებდეს ცოდნას, ამბობს ნინო ტაბაღუა. ამ ცოდნის დაგროვება მან უკვე დაიწყო.